COVID-19-ის მეორე ტალღა. ვირუსი, რომელიც ნახევარი წელიწადია მთელს მსოფლიოს საკუთარი დღის წესრიგით აცხოვრებს. ჯერჯერობით უკან არიხებს. პირველი აგრესიული ტალღის შემდეგ, რომელმაც ევროპაში, იტალიასა და ესპანეთში განსაკუთრებული მსხვერპლი მოიტანა, დასავლეთმა ლოკდაუნი მოხსნა. განვითარებულ ქვეყნებში შეზღუდვები თანდათან ქრება, მაგრამ ყველა ქვეყანა ამ დრომდე კონკრეტული რეგულაციებით ცხოვრობს. საქართველოში მუშაობა განაახლა ყველა სახის რესტორანმა. მოძრაობა დაიწყო საქალაქთაშორისო ტრანსპორტმა. ასევე გაიხსნა ყველა ის სასტუმრო, რომელმაც შრომის ინსპექციის შემოწმება გაიარა. ივლისიდან იხსნება ცა. მეზობელ სომხეთში კი ამ დრომდე შემაშფოთებელი სტატისტიკაა. რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ, რომ მდგომარეობა არ გაუარესდეს? რა გამოცდილება დააგროვა ავსტრიამ? ინსბრუკის სამედიცინო უნივერსიტეტის ხილური თერაპიისა და რადიოონკოლოგიის ცენტრის უფროსი ექიმი ირმა კვიცარიძე ჩაგვერთვება ავსტრიიდან. ნიუჰოსპიტალსის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ვახტანგ კალოიანი და ჯანდაცვის ექსპერტი სერგო ჩიხლაძე იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები. ეს არის გადაცემა დღის სტუმარი. მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. და როგორც ცხოვრობს მსოფლიო ამ უცნობ ვირუსთან ერთად და დაიხია თუ არა უკან COVID-19-მა, ამის შესახებ ვისაუბრებთ სპეციალისტებთან ერთად და პირველ რიგში პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ავსტრიიდან ირმა კვიცარიძეს, რომელიც გვეტყვის თუ როგორია ამ ეტაპზე ავსტრიული გამოცდილება და რა წესები და რეგულაციით ცხოვრობენ ავსტრიის მოქალაქეები. მოგესალმებით ქალბატონო ირმა, დიდი მადლობა რომ მიპოვეთ დრო და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ყველას ბუნებრივია აინტერესებს თუ რა არის ამ ეტაპზე თქვენი გამოცდილება, მაშინ როდესაც ხედავთ რომ ირანში, საუდის არაბეთში, სომხეთში შეიძლება ითქვას რომ მეორე ტალღა დაიწყო. ზაფხული ფაქტობრივად ვერ მოქმედებს დადებითად იმ ვითარებაში, რომ ვირუსი უკან არიხებს. რატომ ხდება ეს ყველაფერი თქვენი აზრით და რატომ დაიწყო მეორე ტალღა ამ ქვეყნებში? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ალბათ გამიჭირდება იმის შეფასება თუ რატომ მოხდა ირანში თუ სომხეთში მეორე ტალღის დაწყება, მაგრამ მე შემიძლია გიამბოთ რა ხდება ავსტრიაში და რატომ არის შენარჩუნებული სიტუაცია სტაბილურად, რასაც მივახციეთ. ტიროლის მხარე, სადაც ჩემი კლინიკა არის, აქ იყო ყველაზე მეტი დაინფიცირებული ადამიანი კორონავირუსით, დაახლოებით 4500-მდე. დღეს ტიროლში მხოლოდ 13 ადამიანია კორონავირუსით დაავადებული და აქედან ყველანი ბინაზე მკურნალობს 13-ვე არც ერთი ჰოსპიტალურ სექტორში უკვე კორონავირუსით დაავადებული პაციენტი არ აქვს. ავსტრია აგრძელებს იმ რეგულაციებით მუშაობას, რაც შეისწავლა ამ დროის განმავლობაში, გავეცანით ამ ვირუსს, ვიცით როგორ მოქმედებს, როგორ ვრცელდება, შევიძინეთ გარკვეული გამოცდილება და ამ გამოცდილებას ვიყენებთ, ვაგრძელებთ მის გამოყენება. ეს მაგალითად იგივე ტრანსპორტშია სავალდებულოა, ვთქვათ, ნიღბის ტარება, ტრანსპორტის სიხშირე უფრო მეტი არის დაემატა, ვთქვათ, იქ ავტობუსები, დგას სადეზინფექციო საშუალებები ავტობუსში, ასევე ნებისმიერი სუპერმარკეტის შესასვლელში არის ნიღბები, რომელიც ხელმისაწვდომია ყველასთვის უფასოდ და ასევე სადეზინფექციო საშუალებები. რაც შეეხება რესტორნებს და კაფეებს, აქაც გაიხსნა თითქმის უკვე ყველა რესტორანი და კაფე, მაგრამ მათ აქვს მკაცრი რეგულაციები, შეუძლიათ მხოლოდ გარკვეული რაოდენობის სტუმრის მიღება და თუ იქ მოხდა ესეთი რაღაცა, ნუ ჯერ არ მომხდარა, არ ვიცი მომავალში რა იქნება, მაგრამ თუ ბევრი ადამიანი მივიდა და რაღაც უფრო მეტი დაგროვდა, ვთქვათ, სტუმარი ვიდრე დაშვებული არის, მაშინ აქ პასუხისმგებლობა ეკისრება თვითონ ამ კაფის ან რესტორნის მეპატრონეს და არა იმ სტუმარს, რომელიც იქ მივიდა. და ჯარიმები როგორია ქალბატონო ირმა? ჯარიმები საკმაოდ მაღალი არის და გააჩნია რა დონის დარღვევა არის, ვთქვათ, შესაძლოა საერთოდ აიგრძალოს ამ კაფეს ან გარკვეულ რესტორანს შემდგომი ფუნქციონირება და სტუმრის მიღება. გარდა ამის ამ რესტორნებშიც და კაფეებშიც დაშორება მაგალითად მაგიდების სპეციალურად განისაზღვრა, იქ ჰიგიენური ნორმები კიდევ გადაიხედა. უნდა აღნიშნო, რომ ეხლა აქ ვთქვათ, სველი წერტილები პრობლემას არ წარმოადგენს ჰიგიენური თვალსაზრისით, მაგრამ აქაც გარკვეული
ახალი რეგულაციების შეტანა გახდა აუცილებელი. ანუ ყველა დაწესებულებაში თავისი სტრუქტურა მოერგო სწორედ იმ გამოცდილებას, რაც შევიძინეთ ამ კორონავირუსთან ბრძოლაში. ყველგან შესაძლებელი გახდა რომ მოხდეს სოციალური დისტანციის დაცვა, შესაძლებელია რომ იყოს საკმარისი რაოდენობით თქვა სადეზინფექციო საშუალებები, მოხდეს ჰიგიენური საშუალებებით სპეციალურად ძველი წერტილების დამუშავება და ესე შემდეგ. ეს ყველა ის ფაქტორი არის, რაც თავისთავად, რაც აქამდე ვიცით, ვირუსის გავრცელებას ხელს უშლის. ამიტომაც შენარჩუნებული გვაქვს ესეთი სტაბილური სურათი და ფაქტიურად ერთეული პაციენტები გვყავს უკვე, რომელიც კორონავირუსით არიან დაავადებული. გარდა ამისა, უკვე ისიც ვისწავლეთ, რომ მანდ-მაინც კლინიკები არ უნდა დავტვირთოთ, ვთქვათ, როცა საუბარი მიდის კორონავირუსით დაავადებულ პაციენტებზე, მხოლოდ მძიმე შემთხვევების მიღება ხდება კლინიკაში, დანარჩენები კი მკურნალობა მიმდინარეობს სახლში ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ ფაქტორების არ გათვალისწინებამ შესაძლოა ან იმის ჩათვლამ, რომ უკვე გაიარა კორონავირუსმა და აღარ არის, სწორედ ამან გამოიწვია მეორე ტალღის განვითარება. არსად არ წასულა ეს ვირუსი აქ არის, უბრალოდ მას კარგად ვბოჭავთ და ვბლოკავთ ჯერჯერობით, რაც შეგვიძლია იმ ცოდნით, რაც მივიღეთ. ვირუსის დამარცხება შეგვეძლება, როცა გვექნება წამალი, რომელიც და როდის შეგვეძლება ეს ქალბატონო ირმა? მე მახსოვს თქვენი იმედის მომცემი Facebook პოსტები, როდესაც ამბობთ, რომ შეიძლება წამალი მალე იყოს. როდის შეიძლება იყოს წამალი და როდის შეიძლება იყოს ვაქცინა? ეს არის ის, რაც ყველას ყველაზე მეტად აინტერესებს. ვაქცინას რაც შეეხება იმაზე კომპეტენტური პასუხი, რაც რობერტ კოხის ინსტიტუტმა თავიდანვე გასცა, ალბათ მე გამიჭირდება რომ გითხრათ, მე გავმეორდებ მხოლოდ მათ მაშინ თქვეს მარტის დასაწყისი იყო, რომ სადღაც წელიწად ნახევარი სჭირდება, რომ სანდო აპრობირებული ვაქცინა შემოვიდეს, რომელსაც შეიძლება ენდო და აცრა პაციენტები. რაც შეეხება მედიკამენტს, სულ ამ კვირის დასაწყისში მქონდა პირდაპირ ლექციაში მიმიღო მონაწილეობა და შეკითხვის დასვისუფლება მომეცა პროფესორ პენინგერთან, რომელიც ერთ-ერთია და მუშაობს ერთ-ერთ სერიოზულ პრეპარატზე. მან უკვე დაიწყო ეს კლინიკური გამოცდა, მიმდინარეობს ამ პაციენტების მონაცემთა შეჯერება და შუალედური შედეგები საკმაოდ პოზიტიურია. თუმცა ნებისმიერი სერიოზული მეცნიერი ვიდრე დასკვნას დადებდეს და იტყოდეს, რომ ესათვის მედიკამენტი გამოდგება თუ არა, აწარმოებს კარგ დაკვირვებას, რომ მერე იგივე დღეში არ ჩავარდეთ, რაც ლაქველინთან დაკავშირებით გვჭირს ხოლმე. ხან ვარგა, ხან არა. გასაგები. ქალბატონო ირმა, მინდა გითხოთ ასევე იმის შესახებაც, რომ სულ მალე ჩვენთან ეს რეგულაციები თანდათან უფრო მეტად გაიოლდა, შემსუბუქდა, გაიხსნება ცაც მალე და საერთაშორისო ფრენები აღდგება. რამდენ რისკის შემცველია ეს ყველაფერი და ახლა თუ კი ვერევით მდგომარეობას და საქართველოში არ არის მძიმე ვითარება, ისე როგორც ეს იყო სხვა ქვეყნებში, რამდენად დგება უკვე რისკ ფაქტორები, რამდენად მაღალი ხდება, რომ უფრო მეტად გავრცელდეს ვირუსი, ან არ ვიცი რამდენად სწორად გამოთქვა, მაგრამ ან უფრო ძლიერი შტამი შემოვიდეს, ან ისეთი ფორმით გავრცელდეს, რომელიც აქამდე არ ყოფილა საქართველოში. რაც შეეხება ხა ტურიზმის გახსნას, ავსტრია ტურიზმის ქვეყანა არის და მისი ძირითადი შემოსავალი ფაქტიურად ტურიზმით განისაზღვრება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ქვეყანა არ ჩქარობს, რომ საზღვარი გაუხსნას ყველა ქვეყანას და მიიღოს ყველა ქვეყნიდან ტურისტი. როცა ჩვენი ხელისუფლება გამოვიდა და ეს ხდება რეგულარულად, ახსენებენ მოსახლეობას, ვთქვათ, რა სიტუაცია არის, უფლება გვაქვს აკრძალვების, რომელი საფეხური მოიხსნა და რა უნდა გავაკეთოთ, იგვე აღნიშნეს, რაც შეეხება ლებების დაგეგმვას და ესე შემდეგ, სად შეგვიძლია რომ წავიდეთ. წავიდეთ. ხას უსვამენ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის სანდოობას. ანუ შესაძლოა ქვეყანამ ისეთი ეპიდემიოლოგიური სურათი დადოს მონაცემები, რომ საუკეთესო იყოს, მაგრამ აქვე აღნიშნავენ, რომ რამდენად სანდო არის ეს მონაცემები. ავსტრიის ხელისუფლებამ ჯერჯერობით სანდოდ მიიჩნია მხოლოდ გერმანიისა და შვეიცარიის ეპიდემიოლოგიური მონაცემები და ორმხრივად გახსნა საზღვარი. იტალიასთან მაგალითად არ გახსნა საზღვარი, იტალიამ კი გაუხსნა ავსტრიას საზღვარი და ელოდება ავსტრიელ სტუმრებს, მაგრამ ავსტრია ჯერ არ გაუხსნა იტალიის მხარეს საზღვარი. Absolutely ბუნებრივია იტალიის მონაცემებიდან გამომდინარე.
ხელისუფლებამ ესეთი რაღაც გამოგვიცხადა, რაც ლოგიკურიც არის, რასაკვირველია, რომ ვიდრე არ იქნება წამალი, ვიდრე არ იქნება ვაქცინა, ეს ვირუსი არსად არ გამქრალა. ამიტომ ჩვენ უნდა შევეცადოთ ყველანაირად იმ მეთოდებით, რაც აგვაქვს თავი დავიცვათ და ამ მეთოდებს მიეკუთვნება ასევე ისეთ ქვეყნებთან, ესე ვთქვათ, საზღვრის გახსნა და მათგან ტურისტების მიღება, სადაც აი ეს დაავადება და სამედიცინო სფერო მოწესრიგებულია და ასევე დაავადებასთან ბრძოლის მეთოდებიც და მისი კონტროლიც, ეპიდემიოლოგიური სურათი სანდოა და მოწესრიგებული არის. ბატონო, თუ შეიძლება გკითხავთ, აი საზღვაო კურორტებთან დაკავშირებით რა რეკომენდაცია ზღვაზე წავლენ თუ არა ადამიანები და მინდა ასევე გკითხოთ, აი საცურაო აუზები თუ გაიხსნა ავსტრიაში და სავარჯიშო დარბაზები. სავარჯიშო დარბაზები გაიხსნა, მაგრამ იქაც გარკვეული რეგულაციები არის შეტანილი, განსაკუთრებით ჰიგიენის ზომები არის გამკაცრებული და ვთქვათ ეს სავარჯიშო აპარატურა ერთმანეთისაგან დაშორებულია საკმაოდ, ანუ მჭიდროდ არ დგას. რაც შეეხება საცურაო აუზებს, ისინი არ გახსნილა, მეცაც გეტყვით, დღეს გამოქვეყნდა ინსბრუკის საუნივერსიტეტო კლინიკის კვლევა, ისინი იკვლევენ საკანალიზაციო წყლებში ვირუსის არსებობას. და რამოდენიმე ქვეყანასთან ერთად აწარმოებენ ამ კვლევას. ნიმუშები აიღეს კლინიკის საკანალიზაციო სისტემიდან, კერძოდ ინფექციური სავადმყოფ სალკე სისტემიდან, ასევე ვთქვათ იმ რეგიონებიდან, სადაც უფრო მეტი მოსახლე იყო დაავადებული და ეს შტამები აღმოჩენილი იქნა ამ საკანალიზაციო წყალში. მიმდინარეობს რასაკვირველია შემდგომი კვლევა, ასე რომ საცურაო აუზებში ის რომ არ იყოს ვთქვათ აი ეს ვირუსი ამ წყალში, ეს ამის დანამდვილებით თქმა არავის არ შეუძლია. ეხლა რატომ გადაწყვიტეს ამ საკანალიზაციო წყლების გამოკვლევა დაასაბუთდა ეს და მეცნიერულად ეს დაკვირვებითაც დამტკიცდა, რომ პაციენტებს, რომელსაც გადატანილი აქვთ კორონავირუსით გამოწვეული დაავადება, ყველაზე ბოლოს, ესე იგი მოწმდება მათი განავალი, თუ განავალი თავისუფალი არის ვირუსისაგან, ასეთ შემთხვევაში პაციენტი ითვლება გამოჯამრთელებულად. რაც შეეხება ამ ფაქტორს, იმით არის გასათვალისწინებელი, რომ ბევრი პაციენტი ვთქვათ ორჯერ გაკეთებული PCR ტესტი შეიძლება აი გამოჯამრთელების შემდეგ შეიძლება უარყოფითი იყოს, მაგრამ განავალი ჯერ კიდევ პოზიტიური იყოს. აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით რასაკვირველია, ახლა მას ხელისუფლებაც ითვალისწინებს, ეყრდნობა მეცნიერების მითითებებს, ჰიგიენური სამსახურის მითითებებსაც და ჯერჯერობით არ არსებობს არანაირი მყარი საფუძველი იმისი, რომ საცურაო აუზებით არ მოხდება ვთქვათ აი იმ წყლით არ დავიდეს ვთქვათ აი ეს ვირუსი და იმ წყალში არ აღმოჩნდეს ამ ვირუსის გარკვეული რაოდენობა. ეს არის დღევანდელი მონაცემები, რაც ვთქვათ აი ამ სამეცნიერო კვლევიდან მივიღეთ და წავიკითხეთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ირმა, ჩვენ მუდმივად ვისმენთ ხოლმე ძალიან საჭირო რეკომენდაციებს და რჩევებს თქვენგან და საინტერესოა ხოლმე ის გამოცდილება, რომელიც დააგროვა ევროპამ ამ პერიოდში ასეთ სასტიკ და ჯერჯერობით დაუმარცხებელ ვირუსთან ბრძოლაში. გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. აუცილებელი არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ინფორმაციის გაცვლა და მათ ვისაც ამაზე უკვე გამოცდილება მიღებული აქვთ, მეორეჯერ არ არის საჭირო ველოსიპედის გამოგონება. მთავარი არის, რაც შეიძლება ეს გამოცდილება სხვებისგან ძალიან სწრაფად ავიღოთ და ძალიან მე ასეთივე სწრაფით ვთქვათ ჩვენი ქვეყნისათვის გამოვიყენოთ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ეს იყო ირმა კვიცარიძე, რომელიც გვიზიარებდა ავსტრიის გამოცდილებას და როგორც უკვე ჩვენმა მაყურებელმა იცის, შეზღუდვები თანდათან იხსნება საქართველოში, ტურიზმთან დაკავშირებითაც არის კონკრეტული რეკომენდაციები და რეგულაციები. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადება. მიმდინარეობს ქვეყნებს შორის უსაფრთხო დერეფნების ფორმატით თანამშრომლობა და მოლაპარაკება. პირველ რიგში ჩვენ ასევე ვსაუბრობთ, რომ ქვეყნების ჩამონათვალიც იქნება ეტაპობრივად გადახედული, ეტაპობრივად გაიხსნება სხვადასხვა ქვეყნებთან და მთავარი კრიტერიუმი თუ როგორ და რა პრინციპით მივდივართ, ეს არის მეორე ქვეყანაში არსებული ეპიდმდგომარეობა. ეს იყო ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადება და როგორ უნდა გააგრძელოს ქვეყანამ ცხოვრება და როგორ უნდა დავიცვათ თავი ვირუსის მეორე ტალღისგან. რამდენად შეიძლება რომ იმ ვითარებამ, რომელიც შეიქმნა მთელ მსოფლიოში, რომ ვირუსი იკლებს, სიფრთხილე დაგვაკარგინოს და ამან შეიძლება სავალალო შედეგებიც გამოიწვიოს. ამის შესახებ ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ნიუ ჰოსპიტალის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ბატონ ვახტანგ კალოინელთან. მოგესალმებით და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთან ერთად ხართ.
ზაფხული მოდის და ის წარმოუდგენა რომ ზაფხული შეამსუბუქებდა ვითარებას რეალურად დადგა უკვე თავდაყირა ჩვენ ვხედავთ მონაცემებს თბილ ქვეყნებში მაგრამ საქართველოში ეს ასე არ არის აი რას უკავშირდება ახლა ეს კლება და შემსუბუქება რეგულაციების რა რისკებთან არის დაკავშირებული ძირითადი შედეგი რაც ჩვენ მივიღეთ მცირე რაოდენობა ინფიცირებულების არის შედეგი დროული, ასე ვთქვათ, იზოლაციის, დროული დისტანცირების, დროული საკარანტინო ღონისძიებების, ამან მოგცა ერთგვარი ჯაჭვების გაწყვეტის საშუალება და შედარებით მშვიდად შეგვიძლია ვიგრძნოთ თავი მაგ მიმართულებით, თუმცა დავეთანხმები ჩვენს წინა გამოსვლას ვირუსი არსად არ წასულა ის ჩვენთან ერთად არის შესაბამისად გარკვეული უსაფრთხოების ზომები რა თქმა უნდა ესეთი მკაცრი არა როგორც ვთქვათ აპრილში იყო მაგრამ გარკვეული უსაფრთხოების ზომების როგორც პერსონალური ისე სოციალური და ჯგუფური უსაფრთხოების ზომების მიდევნება აუცილებელია რათა ისევ არ მოხდეს აფეთქება და ისევ არ მოხდეს გავრცელება ამ ვირუსის საზოგადოებაში ეს სტანდარტული ზომები არის პირველ რიგში რაც ინდივიდუალურ ჰიგიენას ეხება და მაქსიმალურ დისტანცირებას, არასაჭირო თავშეყრისდან თავის არიდებას, თავშეყრის ადგილებში შესაბამისი წესების დაცვას, საჭიროების შემთხვევაში ნიღბის გამოყენებას, ტრანსპორტში, დარბაზებში, დიდი შეყრების ადგილებში, რაც მოგცემს საშუალებას შევინარჩუნოთ ის ტრენდი, რაც ეხლა გვაქვს და მოგცემს რაც მთავარია იმის საშუალებას კიდევ უფრო და უფრო უსაფრთხოდ შევარბილოთ რეგულაციები და რაც შეიძლება მეტი საშუალება მივცეთ ეკონომიკას რომ მან ფუნქციონირებს რათა არ დაგვიდგეს უკვე მეორე სახის პრობლემები რაც ეხება ვთქვათ იქ შიმშილს ეკონომიკურ სიდუხჭირეს სხვა დაავადებების მომძლავრებას რაც რისკი არის ხოლმე პოსტპანდემიურ პერიოდში ამისთვის მნიშვნელოვანი არის მარტივი სტანდარტული წესების დაცვა რასაც აქამდე საკმაოდ წარმატებით ვახერხებთ. ზაფხულის სეზონი მოდის და პირველ რიგში მინდა გითხოთ ყველას უნდა დასასვენებლად წასვლა, რამდენ უსაფრთხოა ზღვაზე დასვენება, რა რეკომენდაციები გაქვთ ზოგადად. წელს შეიძლება თუ არა რომ საზღვარგარეთ წასვლას ვერ მოახერხებენ ქართველები და ზღვაზე წასვლას მოახერხებთ. განსაკუთრებული რისკები ზღვასთან მიმართებაში არ არის, თუმცა იქაც ზუსტად იგივე უსაფრთხოების წესები უნდა დავიცვათ, რაც თქვა თბილისში, რაც ნებისმიერ სხვა ადგილას დისტანცირებასთან მიმართებაში პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ღია სივრცეებში შეკრება რა თქმა უნდა შედარებით უსაფრთხოა თუმცა იქაც მანძილის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით როცა ჯგუფებად შევიკრიბებით ეს არ იქნება ისეთი დასვენება როგორც იყო შარშან და შარშანწინ სადაც თავისუფლად ვახერხებდით ესე ვთქვათ რეკრეაციას ბოლომდე თუმცა მე მგონი უსაფრთხოდ შეიძლება ეს ზაფხულიც დავისვენოთ და გავატაროთ მათ შორის ზღვაზეც. აუცილებლად უნდა გითხრათ თქვენს წამალზეც რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ ამ ეტაპზე ბუნებრივი ადამიანები ძალიან დაიღალნენ ამ რეგულაციებით ჩაკეტვით ლოკდაუნით კარანტინით სოციალური ურთიერთობების გარეშე ბუნებრივი ყველას უჭირს ევროპაშიც და საქართველოშიც და ყველგან და წამალი იქნებოდა ერთგვარი გამოსავალი და აი ამ მორალური სტრესისგანაც ადამიანები გათავისუფლდებოდნენ აი რა ინფორმაცია შეგიძლიათ და საიმედო რომ გითხრათ მედიკამენტის და ვაქცინაც რა თქმა უნდა პრინციპული გამოსავალია რომელიც ბევრი შეზღუდვის თავიდანაცილების საშუალებას მოგცემს თუმცა ამ ეტაპზე ოპტიმიზმის განსაკუთრებული საფუძველი არ არის იმ თვალსაზრისით რომ დღეს ჩვენ ვიცით რომ არ არსებობს ერთი მედიკამენტი რომელიც ასე ვთქვათ კურნავს და რომელიც ახერხებს ბრძოლას ვირუსთან სამწუხაროდ ჯერჯერობით არც ვაქცინა არ არსებობს თუმცა ორივე საკმაოდ აქტიური კვლევის ეტაპზეა და შედეგები იქნება ვაქცინა ალბათ ერთი წლის ფარგლებში უკვე შესაძლებელი იქნება სავარაუდოდ რომ კომერციულ წარმოებაზე დადგეს და ხელმისაწვდომი იყოს ბევრი მოქალაქისთვის რაც შეეხება მედიკამენტს იქ სამწუხაროდ გაურკვევლობა ისევ რჩება იგივე სოლიდარიტის კვლევა არის რამდენიმე დიდი კვლევები არის რომელი ქვეყნები არიან ჩართულები ამაში რომ თითქმის ყველა საკმაოდ მაღალი სანდოობის კვლევა საკმაოდ კარგი აუდიტით, საკმაოდ მძლავრი ცენტრები მონაწილეობს მასში, თუმცა ჯერჯერობით ის კვლევის ეტაპზეა და რაც ხელშესახებ მხოლოდ ვარაუდები, მხოლოდ ჰიპოთეზები, წინასწარი კვლევები, წინასწარი დასკვნებია ჯერჯერობით, არ არსებობს არც ერთი დიდი და დასტურებული კვლევა, რომელიც მოგცემდა იმედს, რომ ესა თუ ის მედიკამენტი შეიძლება ეფექტური იყოს.
აი ბავშვებთან და სკოლებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ეკატერინე დიკარაძემ თქვა რომ შეიძლება სექტემბრის შუა რიცხვებშიც ვერ განახლდეს სწავლა და ეს ონლაინ და დისტანციურ სწავლებაზე დავრჩეთ. თავდაპირველ ეტაპზე ვაქცინის ვირუსის გავრცელების იყო საუბარი რომ ბავშვებს და მოზარდებს ნაკლებად ერჩის ეს COVID-19. ეხლა უკვე შესწავლილია ვირუსის ბუნება და რა შეგიძლიათ გვითხრათ? იყო საუბარი რომ ბავშვები უბრალოდ გადამტანები შეიძლება იყვნენ მხოლოდ და მათ იმდენად ვერ დააზიანებს და დააზარალებს. აი ამ ეტაპზე რა გამოიკვეთა? რაც შეეხება სკოლების გახსნას, ისიც დამოკიდებული იქნება ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე კონკრეტულად იმ პერიოდში, რისი საშუალებას გვექნება, რა იქნება ჩვენი ეგრეთ წოდებული R კოეფიციენტი, რა ინფიცირების კოეფიციენტი, თუ ის ისევ დარჩება იმ ძალიან დაბალ ფარგლებში, რომელიც ეხლა გვაქვს, რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნება გარკვეულად სკოლების გახსნა, თუმცა კიდევ ეს დამოკიდებული იქნება იმ კონკრეტულ ვითარებაზე, რაც გვაქვს, რაც გვექნება სექტემბერში და ვთქვათ, აი ეს 2-3 კვირიანი შუალედი, რომელიც ჭირდება ვთქვათ, შემსუბუქების შედეგების შესწავლას, იმის მიხედვით იქნება გადაწყვეტილება მისაღები. რაც შეეხება ბავშვებსაც დაახლოებით, რა თქმა უნდა, იმ ინტენსივობით არა, თუმცა ბავშვებიც ავადობენ და ბავშვების შეკრების ადგილი, სკოლა, ბაღები, შორის უმაღლესი სასწავლებელი, ახალგაზრდების არის დამატებითი რისკ ფაქტორი, რა თქმა უნდა, ამიტომ მხოლოდ ეპიდემიოლოგიური ვითარების მიხედვით ჩვენთან და ჩვენს ირგვლივ ქვეყნებში და მსოფლიოში უნდა იქნეს გადაწყვეტილება სექტემბერში მიღებული. დღევანდელი ვითარება თუ დაგვრჩა, რა თქმა უნდა, სკოლების გახსნა შეიძლება, მაგრამ ზედ კიდევ 3 თვეა იმედი ამას შვიდად გადავიტან და სექტემბერში შევძლებთ გახსნას. სექტემბერი საინტერესო იქნება არა მხოლოდ სწავლის გამო, არამედ წინა საარჩევნო კამპანია შევა ამ დროს უკვე კულმინაციური მომენტები იქნება და რამდენად შეძლებენ პოლიტიკოსები თავშეყრის ადგილებში ამორჩელებთან ურთიერთობას, კამპანიის ჩატარებას. ხო, ამას რა თქმა უნდა გარკვეული შეზღუდვა ექნება ამ საარჩევნო კამპანიაზე, იმიტომ რომ პოლიტიკური აქტივობას, მიტინგი იქნება თუ შეხვედრა მოსახლეობასთან, ესეც ერთგვარი თავშეყრა არის და იქაც იგივე წესებმა უნდა იმუშაოს. მე იმედი მაქვს ფიზიკური დაპირისპირებები დიდი არ იქნება ამ არჩევნების დროს და შედარებით დაბალი ტემპერატურით წავა, რაც ამ რისკს კიდევ უფრო შეამცირებს. მაჟორიტარობას თქვენ სხვა რაპირებთ ბატონო. არა, დიდი მადლობა. ბოლო პერიოდში ჩვენ გვესმოდა ხმები, რომ შეიძლება სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების სასარგებლოდ რომელიმე ექიმი დადგეს დადასტურებული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ალბათ პროგრამის პოლიტიკური სიმპათიები, მაგრამ აქტიურ პოლიტიკაში ჩართვას ძალიან ბევრი წელი არ ვაპირებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ახსნა, ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენი მოსაზრებების მოსმენა და ვნახოთ როგორი იქნება სექტემბერში ვირუსი COVID-19. იმედია ეპიდემიოლოგიური ვითარება გვექნება შვიდი. არ ველოდები რომ ვირუსთან მიმართებაში რამე განსაკუთრებული ცვლილებები იქნება ზოგადად კლინიკურ ვითარებასთან, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეპიდემიური ვითარება ჩვენთან წყნარი იქნება. ნამდვილად იმედი ვიქონიათ, ეს იყო ვახტანგ კალოიანი და ახლა მოусმინოთ პაატაიმნაძეს, რომელიც საუბრობს იმ ვითარებაზე, რომელიც დღეს ქვეყანაშია შექმნილი. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოში ამ ეტაპზე 810 ინფიცირებულია. ის რომ მხოლოდ თითოეულა შემთხვევა ვლინდება ბოლო დღეებში, ძალიან კარგია, მაგრამ დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს, რადგანაც კორონა სამწუხაროდ არსად არ გამხრალა. ჩვენს გვერდით არის ისევ, ხედავთ რა ხდება ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში. ამიტომ უნდა ვიყოთ ყველანი ისევ და ისევ ფრთხილად, განსაკუთრებით ეს ეხება საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, თქვათ, იმ წესების დაცვას, რომელიც არის აუცილებელი. პირველ რიგში ეს ეხება ნიღბების ტარებას და მაქსიმალურად ფიზიკური დისტანცირების დაცვას. კორონა არსად არ წასულა, COVID-19 კვლავ ჩვენთან ერთად ცხოვრობს, ამბობენ სპეციალისტები და რა გავლენას ახდენს ის ამ ეტაპზე უკვე ისევ როგორც საქართველოზე, ასევე მსოფლიოზე. ამის შესახებ ვისაუბრებთ ჯანდაცვის სფეროს ექსპერტთან სერგო ჩიხლაძესთან. დიდი მადლობა ბატონო სერგო, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა და დავიწყოთ პირველ რიგში იმ ახალი რეგულაციით, რომელიც ეხება ცის გახსნას. ფრენები უნდა აღდგეს. ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება, ბევრი ჩარჩა საქართველოში წასვლა უნდა ჩამოსვლა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რა ვითარებაა ჩვენ სამეზობლოში. სომხეთი, თურქეთი, აზერბაიჯანში არ არის ისეთი კრიტიკული ვითარება, მაგრამ ვიცით რა ხდება. აი როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ სიტუაციაში?
ხო, რასაკვირველია ხა ნელ-ნელა მსოფლიო იხსნება, ქვეყნები ხსნიან საზღვრებს, ამასაც ვერსად ვერ გავექცევით, იმიტომ რომ აღარ განმეორდები აი თქვენს წინასწარმოებმაც ისაუბრეს, რომ არ არის ვაქცინა, ვირუსი არ გამქრალა, ამასთან ერთად უნდა ვიცხოვროთ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მოგვიწევს მეტნაკლებად ცხოვრების ჩვეული რიტმში გადასვლა. რაც შეეხება ხა გახსნას საზღვრების, ეს თანდათანობით მოხდება, მაგრამ აქ მთავარია, რომ დაცული იქნას ეგრეთ წოდებული ეპიდუსაფრთხოების, ასე ვთქვათ, წესები, რომ ქვეყანაში არ მოხდეს დამატებითი, ასე ვთქვათ, ვირუსის შემოდინება, განსაკუთრებით, ვთქვათ, დიდი რაოდენობით ვირუსი და რასაკვირველია აქ ალბათ ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, ეს არის ორი მიმართულება. ერთი რომ გაიხსნას საზღვრები და უნდა გაიხსნას და ასეა ყველა ქვეყანაში, ვინც ეს პროცესი დაიწყო, იმ ქვეყნებთან, სადაც შემცირებულია რისკი, სადაც მრუდი დაბლა მოდის, ეგრეთ წოდებული აქტიური შემთხვევების და არა ისეთ ქვეყნებში, სადაც აღმავალი და მზარდია ინფექცია, გასაგებია ხო, ჩაკეტვაც ხო იგივე პრინციპით მოხდა, დაიკეტა პირველ რიგში იმ ქვეყნებთან, სადაც ყველაზე დიდი საშიშროება იყო და მერე უკვე ყველგან როდესაც მოედო, ხო? გახსნაც მოხდება და უნდა მოხდეს ანალოგიური პრინციპით. აი მაგალითად ახლა ირმაკვიცერიძე გვეუბნებოდა, რომ იტალიასთან ჩაკეტილია საზღვარი, თავად იტალიამ ავსტრიასთან ძალმხრივად გახსნა, მაგრამ ავსტრია არ ჩქარობს, რაც სრულიად ბუნებრივია. ალბათ ესეთივე მიდგომა იქნება მაგალითად სომხეთთან მიმართებაში, მაგრამ გავლით აი ტრანზიტული ფრენები, რამდენად დაზღვევა ეს მინდა გკითხოთ. კი, არა, ეს არ არის ერთადერთი, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი. ხო, ესე რომ დავალაგოთ ყველაზე დიდი ფილტრი, რომ არ ხსნით საზღვარს იმ, ვთქვათ, იგივე სომხეთთან, ხო? და სამწუხაროდ ჩვენთან ყველაზე მეტი დამსვენებელი შემომსვლელი ტურიზმი ზუსტად მეზობელი ქვეყნებიდან იყო სომხეთი, აზერბაიჯანი, ხო? რუსეთი და ასე შემდეგ. მაგრამ რა ვქნათ, ეს არის დიდი რისკი, ეს პირველი ფილტრია. მაგრამ ეს არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი. მეორე არის ეს უშუალოდ ინდივიდების შემომსვლელი ადამიანების კონტროლი, რომელიც შეიძლება მოხდეს სხვა მეთოდით, ეს არის ტესტირება ამ ადამიანების, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვანაირად გადაწყვეტილი, შეიძლება იყოს გამოსვლის ადგილიდან, თქვა საიდანაც მოდის იქ გაკეთებული ტესტირება უშუალოდ ჩვენთან შემოსვლის წინ, ან შესაძლებელია ადგილზე აქ თქვა, ეს ტექნიკის ამბავია, ტექნიკური საკითხია, როგორ მოხერხდება და სხვა შორის პირველად ამაზე ეგრეთ წოდებულ აი ამ COVID პასპორტზე ზუსტად ევროპის ქვეყნები ლაპარაკდნენ აპრილის ბოლოს 27 აპრილს შეიკრიბენ ისინი და აი თვენახევარში ორ თვეში დათქვეს ის ვადა რომ აი ეს საკითხები მოეწესრიგებინათ ევროპის ევროკავშირის 9 ქვეყანა და ზუსტად ამას გულისხმობდა COVID პასპორტი რომ გამოსვლის წერტილიდან ტესტირება და შემდგომ უკვე გაფრენა დანიშნულების ქვეყანაში. ახლა ჩვენთან ტექნიკურად მოსახერხებელი ეს რა თქმა უნდა ახლა იოლი არ არის, თუმცა იმ ზარალთან შედარებით, რასაც ვთქვათ, კომპანიები განიცდიან თვითონ აეროპორტები და ასე შემდეგ, რასაკვირველია ეს ნაკლები ზიანია და რასაკვირველია ამაზე წავა ეს ქვეყნებიც, ავიაკომპანიებიც, აეროპორტებიც და ასე შემდეგ. ასევე არის ვთქვათ სხვა მოსაზრება, რომ ვთქვათ არა უშუალოდ გამოფრენის წინ, არამედ უახლოესი 2-3 დღის წინ გამოფრენამდე, მაგრამ რასაკვირველია ამ 2-3 დღეში დაინფიცირების რისკი იზრდება და ამიტომ ყველაზე ასე ვთქვათ თუ ეს ფიზიკურად და ტექნიკურად მოხერხდება, ყველაზე კარგი და დაცული არის, რომ უშუალოდ გამოფრენის წინ მოხდეს, იმიტომ რომ დღეს ახლა იგივე ვთქვათ ანტიგენ ტესტირება, PCR ტესტირება, სულ რაღაც 45 წუთში 1 საათში შესაძლებელია პასუხის მიღება და ჩვენ ისედაც ვიცით, რომ აეროპორტებში მივდივართ რამდენიმე საათით ადრე და შესაძლებელია ამის. მაგრამ აქ ერთ რამეს გავუსვამ აუცილებლად ხას, რომ ეს მექანიზმიც კი და შეიძლება კიდევ ვთქვათ ზედმეტი იმისთვის მივაყოლოთ კიდევ აქ ჩამომსვლელზე უკვე ვთქვათ იგივე ანტისხეულის ტესტი ან სხვა, ხო? კიდევ უფრო მაგრამ ხო, სიცოცხლე მაინც ყველაზე ძვირიღებს და დროზე უფრო ძვირიღებს. კი, რა თქმა უნდა და აქ ერთ რამეს დავამატებ, რომ რაც არ უნდა იდეალური ასე ვთქვათ კონტროლის მექანიზმი დავსახოთ და დავხატოთ, ხომ? მაინც ეს არ არის აბსოლუტურად 100%-იანი დაცვა, იმიტომ რომ 100%-იანი არაფერი არ არის ამ ქვეყანაში. ტესტი შეიძლება შესწეს, ან იმ პერიოდში მოხდეს მაინდა-მაინც, როდესაც ვთქვათ ტესტი ვერ გამოავლენს ამ ანტიგენს, ან ვთქვათ ანტისხეულს, გააჩნია რომელი სახის ტესტი ჩატარდება და ასე შემდეგ. ამიტომ ახლა 1 და 2 შემთხვევის ნებისმიერ ქვეყანაში იქნება გადი, ისევე როგორც ახლა ნებისმიერ სხვა დაავადებაზე ჩვენ ხო არ ვიცით ვთქვათ ვინ შემოდის, ვინ გადის. ამიტომ ამის მოლოდინი რომ ზოგადად ჩვენთან ან საზღვარგარეთ, თუნდაც ისეთ ქვეყნებში რომლებიც დაამთავრეს ხო, ესეთი მრუდის დაბლა არიან, ჩამოვიდნენ და ნაკლების საშიშროების ქვეყნები არიან, რომ განულდება ინფექცია არ არის. ამიტომ რაღაცა რაოდენობის შემთხვევები შეიძლება გაგვეპაროს, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, მაგრამ ეს არ იქნება ის შემთხვევები,
რომელმაც რაღაცა შემდეგ დიდი აფეთქება უნდა მოგვიტანოს. სომხეთში რა მოხდა თქვენი აზრით და მინდა ასევე გკითხოთ, რამდენად შესაძლებელია რომ ქართულმა ჯანდაცვის სისტემამ დახმარება აღმოუჩინოს სომხეთს. კი, სხვა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. დაახლოებით 2-3 კვირის წინაც გავაკეთე განცხადება, რომ ამაზე უნდა ვიფიქროთ, თქვათ მეზობელი ქვეყნის დახმარებაზე, მიუხედავად აი იმ რაღაც არაეთიკური გამონათქვამებისა ზოგიერთი თანამდებობის პირის სომხეთში. რამდენიმე ფაქტორს გამოვყოფთ სომხეთის ვითარებაში, ახლა ერთმნიშვნელოვნად ვერცერთს ვერ დავაბრალოთ, მაგრამ ერთი არის ის, რომ თქვათ რატო არის ესეთი დიდი რიცხვები. თავიდანვე საკმაოდ მზარდი იყო რიცხვები დაინფიცირებულების, როდესაც ჩვენთან იყო რამდენიმე შემთხვევა, ან 20-მდე შემთხვევა, იქ უკვე რამდენიმე ასეული შემთხვევა იყო. ერთი ის, რომ ის მარტის დასაწყისიდან ძალიან ბევრი ადამიანი, 60-70,000 ადამიანამდე დაბრუნდა სომხეთში, ემიგრანტები, თქვათ აი იმ კრიზისთან დაკავშირებით, რაც მსოფლიოში შეიქმნა და მათი დიდი ნაწილი იყო რუსეთიდან, გასაგებია რომ მათ რუსეთთან ძალიან მჭიდრო პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე ვთქვათ, რუსეთშიც საკმაოდ ძიმე მდგომარეობა იმ დროს დაბრუნდნენ, და იმ დროს, როდესაც რუსეთში ჯერ კიდევ არ იყო ეს ციფრები, ასე ვთქვათ, გამოცხადებული, საწყის ეტაპზე იყო და ამბობდნენ, რომ ძალიან მცირე შემთხვევებია. აი, ზუსტად პირველი შემოდინება, პენეტრაცია ვირუსის სავარაუდოდ უკავშირდება აი ამ მომენტს, რატომაც და ჩვენ არ გვქონდა ასეთი ვთქვათ პენეტრაცია რომელიმე ქვეყნიდან ვირუსის, ამიტომ იქ თავიდანვე საკმაოდ მზარდი იყო ეს რიცხვები. მაგრამ კიდევ უფრო დამძიმდა შემთხვევა მაისის დასაწყისში, როდესაც თორსები 4 მაისს მათ მოხსნეს, აი მიუხედავად იმისა, რომ მზარდი იყო ინფიცირების რიცხვი და მაჩვენებელი ყოველდღიურად, აი ამის ფონზე დაიწყეს მოხსნა აი იმ შეზღუდვების, რომელიც იყო და მაისის შუა რიცხვებში გახსნეს კაფე, რესტორნები, ვთქვათ, სავაჭრო ცენტრები, სატრენაჟორო დარბაზები და ასე შემდეგ. და ანუ ეს მოხდა არა იმ ფონზე, როდესაც ვთქვათ დაბლა მოდის, ან ისეთი ვთქვათ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, როგორც ჩვენ, ან ჩვენ მსგავს ქვეყნებს, სადაც მართლაც შესაძლებელია, შეიძლება მე ვფიქრობ, შეიძლება კიდევ უფრო ადრეც მოგვეხსნა გარკვეული შეზღუდვები, მაგრამ იქ ეს მოხდა მზარდი ინფექციის ფონზე და მზარდი რიცხვების ფონზე და პლუს კიდევ სამწუხაროდ. რა იყო არგუმენტი საინტერესო ხელისუფლების სამწუხაროდ ამას დაემატა ისიც, რომ აი იმ შეზღუდვების თუ შეზღუდვების მოხსნის ან ნაწილობრივი შეზღუდვების პერიოდშიც საკმაოდ ცუდად იცავდნენ აი იმ წესებს, რაც დადგენილი და ჰიგიენის ნორმები. დადგენილი, რაც იყო, ამის მიზეზი იყო ახლა თუ ვთქვათ იგივე თავყრილობები იმართებოდა, თავყრილობები და სხვა შორის აი სამთავრობო ბანკეტის ისე ვთქვათ სურათებიც გავრცელდა სომხეთის, სადაც 100-მდე კაცი ძალიან მჭიდროდ ზის ყოველგვარი თავდაცვის ვთქვათ იგივე ნიღბების და ასე შემდეგ გარეშე და თვითონ პრემიერმაც განაცხადა ფაშინიანმაც, რომ საკმაოდ ისე ვთქვათ არასერიოზულად მივუდექით ჩვენ ყველა, მათ შორის მთავრობაც, ანუ ვერ შეიძლება შეაფასეს ან არ შეაფასეს. კარგად, ხო? მისი ოჯახიც და ახლა უკვე დღეს გავრცელდა ცნობა, რომ გამოჯამრთელდნენ და ის და მისი ოჯახიც. ხო, ამიტომ აქ ალბათ საზოგადოებამაც არ გამოიჩინა ისეთი ვთქვათ ყურადღება და პასუხისმგებლობა და მთავრობამაც შესაბამისად ვთქვათ ის მობილობის შეზღუდვა, იზოლირება და ასე შემდეგ, რაც თავიდან იყო, აი იმ პერიოდშიც კი ვერ იცავდნენ ამ წესრიგს და პლუს ამას ეს თავიდან დიდი რაოდენობით სავარაუდოდ დავირუსებული, ინფიცირებული ადამიანების შემოსვლა, ნუ კიდევ უფრო ასე ვთქვათ, დამძიმდა სიტუაცია და ნუ ეხლა ვხედავთ, რომ სიტუაცია საკმაოდ საგანგაშო არის და აი დახმარებაზე აუცილებელია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ შევთავაზოთ და მე რამდენადაც ვიცი, დაავადების კონტროლის ცენტრმა თავიანთი არხებით შეთავაზა სიქაური დაავადებათა კონტროლის ცენტრს დახმარება, ეს დახმარება რა თქმა უნდა შევთავაზოთ, გამომდინარე მათი საჭიროებიდან და გამომდინარე ჩვენი შესაძლებლობებიდან, ნუ ისე კი გასაგებია, რომ მათ ყველაზე მეტად უჭირთ ხელოვნური სუნთქვის აპარატები, იმიტომ რომ უბრალოდ ადგილი არ არის, რომ სარეანიმაციო ადამიანები ვთქვათ შეიყვანონ შესაბამის სივრცეში და ხელოვნური სუნთქვის აპარატზე მიაერთონ და ამის გამო აი გუშინ რამდენიმე ათეული ადამიანი მარტო ამიტომ დაიღუპა, რომ ადგილი არ იყო და რიგში შეიქმნა. კი, და ამიტომ რასაკვირველია, როგორც თავის დროზე ჩვენ დავეხმარეთ ვთქვათ 30 წლის წინ 89 წელში მიწისძვრის დროს აბსოლუტურად უანგაროდ და ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ეხლაც ეს უნდა შევთავაზოთ, რა თქმა უნდა, ეს დახმარება ჩვენი შესაძლებლობებიდან აი დაავადების მართვისას რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება შეზღუდვებს, ჯარიმებს, აი ამ ადმინისტრაციული ნორმების დაწესებას, რომელიც ქაოსს, რომელიც იქმნება ხოლმე ასეთ ვითარებაში, არ აძლევს საშუალებას, რომ უფრო მეტად გავრცელდეს ვირუსი. აი რა სიტყვით იმ ახალ ნორმებზე, რომელიც დღეს არის
შემოღებული 20 ლარამდე დავიდა ჯარიმა ფიზიკურ პირზე, რაც შეეხება იურიდიულ პირებს, იქ უკვე ეს პირბადეს ეხება თავშეყრის ადგილებში შეკრების წესებს და 500 ლარიანი ჯარიმა არის უკვე ფიზიკურ პირებს. აი ამ ნაბიჯებს და ამ ზომებს როგორ შეაფასებთ, რამდენად სათანადოა? გარკვეული შეზღუდვების დარჩენა იმ პირობებში, როდესაც ახლა ჩვენ კიდევ ვიმეორებ, რომ რაღაცა ეფექტური საშუალება არ გვაქვს, ხო, ამ ვირუსთან ბრძოლის, ერთადერთი ურჩება, რომ გარკვეული პრევენციული, ასე ვთქვათ, შეზღუდვები დავაწესოთ და იყოს და ნუ ამას ვერ გავექცევით სამწუხაროდ, ეს არის იგივე პირბადე, ეს არის ვთქვათ რაღაც დისტანცირება, რაღაცა დიდი თავყრილობების შეზღუდვა. ამ ეტაპზე ეს ვფიქრობ, რომ ნუ საკმაოდ ადეკვატურია, განსხვავებით სხვათა შორის იმ შეზღუდვებისგან, რომელიც მანამდე იყო, აი სულ ვიძახდით განსაკუთრებით სპეციალისტები, რომ აი ეს კომენდანტის საათი, ხო, ახლა ორთვიანი, ნუ არანაირად არ ჯდებოდა, არც ეპიდემიოლოგიური სურათი მქონდა ასეთი, არც რაღაცა ისეთი აფეთქებების და ჯანყის, ასე ვთქვათ, ის არ იყო საშიშროება და ნუ აი ეს გაგრძელდა ისევ როგორც სამკაცზე შეზღუდვა მანქანაში და ასე შემდეგ. ანუ რასაკვირველია, ასეთი არადეკვატური შეზღუდვები არ უნდა ყოფილიყო და ასეთი შემდგომშიც არ უნდა იყოს, მაგრამ ახლა რაც შეეხება პირბადის ხმარებას, დისტანცირება და ეს შეზღუდვები, ნუ სამწუხაროდ უახლოეს პერიოდში ყოველ შემთხვევაში ამას ვერ გავექცევით. ნუ მე არც იმას გამორიცხავ, ხშირად ისე იცვლება ინფორმაცია, ვთქვათ, ამ ვირუსთან დაკავშირებით, რომ რაღაცას როდესაც ვამბობთ, რომ აი დღეს ასე უნდა იყოს, ვთქვათ, იგივე წამლებთან, ხო, სხვა წამლებთან აღარ დავასახელებ, რომ აი არის ამოიღეს, ისევ ჩაუშვეს კვლევაში, ისევ ამოიღეს, ისევ ჩაუშვეს, ანუ სამწუხაროდ ეს არის ახალი ვირუსი, ბევრი რამე არ ვიცით, ბევრი კვლევები ახლა მიმდინარეობს და ნუ ისეთი ვირუსი აღმოჩნდა, რომელმაც მედიცინა არაერთხელ დააყენა თავდაყირა. თავდაპირველად რაც ითვლებოდა მთავარი გაიდლაინები და მთავარი ინსტრუქციები რაც იყო, მერე მოგვიანებით ის ყველაფერი ქვეშ დგებოდა, უარყოფილი იყო და სულად ახალი ნორმები და ახალი და ერთ რამეზე აუცილებლად მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ერთი არის, რომ აი ეს თქვენ ახსენეთ მობილობის შეზღუდვა, გარკვეული ვთქვათ შეზღუდვები, ვთქვათ სანქციები და ასე შემდეგ, მაგრამ მე მეორე მომენტზე გავამახვილებ ყურადღებას, რაც ჩვენ უნდა გავაძლიეროთ და კიდევ უფრო მზად შევხვდეთ, ნუ არავინ იცის იქნება ეს მითიური მეორე ტალღა არ იქნება, ვთქვათ მოიმატებს და იკრებს, მაგრამ ფაქტია, რომ ვირუსი არის, არ წასულა და ჩვენ არ ვიცით შემდგომში რა სცენარები იქნება და განვითარდება ბუნებრივად. სექტემბერში გაძლიერებული დაგვიბრუნდება თუ და შეიძლება პირიქით დასუსტებული, შეიძლება საერთოდ მიილიოს, შეიძლება ხო, ნუ არავინ არ იცის, მაგრამ მთავარი ამ შემთხვევაში რა არის, რომ ჩვენ გაგვიმართლა რაში გარდა იმისა, რომ ხო, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს ეპიდემიოლოგებს, იმ სამსახურებს, ვინც იმუშავეს საკმაოდ ეფექტურად. ჩვენ გაგვიმართლა იმაშიც, თუ ამას გამართლება ქვია, რომ ჰოსპიტალური სექტორი არ გადაგვეტვირთვა, არ ყავდა ბევრი პაციენტი და აი ამ 800 პაციენტი და 810 პაციენტიდან, რომელიც დღეს ყავს მძიმე პაციენტი, ხო, იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემებით, ხო, საშუალოზე ოდნავ მძიმე იყო 13-14% და 3% 2-დან 4%-ამდე მეტყობს, რომელიც იყო მძიმე, ხო? და ბოლო კითხონა და მზადყოფნა აუცილებელია ჩვენ ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებაზე ვიზრუნოთ, რა ეს ჰოსპიტალური სექტორი. შემდეგი არ აქვს მნიშვნელობა კოვიდი იქნება, სხვა რამე იქნება, ისედაც უნდა ვიზრუნოთ, და ვიცით თქვენ, რომ ძალიან სავალალო მდგომარეობაშია ჩვენი ჯანდაცვა, რომ ვიზრუნოთ აი ამ სექტორის გაძლიერებაზე, იმიტომ რომ ღმერთთან უკნასა ჩვენ რომ რამდენიმე ასეული მძიმე ავადმყოფი და პაციენტი ყავდეს, მაშინ საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა ჩვენი ჯანდაცვის სისტემა და აი ამიტომ ახლავე უნდა ვიზრუნოთ აი ამ მზადყოფნაზე შემდგომი პერიოდისთვის. საარჩევნო კამპანია გვეხმოდება და თქვენც უნდა გკითხოთ, როგორ წარმოგიდგენიათ ამ პირობებში აი სრულფასოვნად ამ ურჩეველთან შეხვედრა, პოლიტიკური პარტიები მძიმე ვითარებაში აღმოჩნდნენ, რომ მათ გაუჭირდებათ რეალურად კონტაქტი და ამ ურჩევლებისთვის იმის გადაცემა თუ რა გზავნილები აქვთ, რა პროგრამა აქვთ და რას თავაზობენ ზოგადად ისინი ადამიანებს და საზოგადოებას. კი, ეს შეზღუდვა სამწუხაროდ არის და სამწუხაროდ ეხლა სულ რო ჩვენ მეტი შემთხვევა არ იყოს ინფიცირების, ან რამდენიმე შემთხვევა, ანუ იგივე სიტუაცია რო გაგრძელდეს თუნდაც სექტემბერში, ოქტომბერში, აგვისტოში ხომ, გარკვეული შეზღუდვები მაინც სავარაუდოდ დარჩება და აი ეს შეზღუდვები რაც არის დიდი ხალხმრავალი თავყრილობები, იგივე ვთქვათ, იგივე მიტინგები ან რაღაცა ესეთი შეხვედრები, რა თქმა უნდა შეზღუდულები იქნებიან პარტიები და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეხლა არ ვიცი ჩემ და სამწუხაროდ და ბევრი ადამიანი სამწუხაროდ შეიძლება ხელისუფლებამ ეს გამოიყენოს ასე ვთქვათ სათავისოდ და თავისი მიზნებისთვის არაფერს ვამბობ ვთქვათ ეპიდემიოლოგიური სურათის ვთქვათ ხო ნუ ასე ვთქვათ არ მინდა ამაზე წინასწარ ვისაუბრო მაგრამ ჰიპოთეტურად
უსწრაფურად რაღაცა манипуლირებაზე, ვთქვათ, შემთხვევების, ვთქვათ, ადამიანის, ვთქვათ, დაშინების, მოსახლეობის და ინსტრუმენტად რომ არ იქცეს. აი, მთავარი არის რომ პოლიტიკური პარტიები რასაკვირველია გააგრძელებენ თავიანთ საქმიანობას, მაგრამ ძალიან მე ვიტყოდი ფხიზლად უნდა ვიყოთ, რომ აი ეს სიტუაცია COVID ინფექციასთან დაკავშირებული, ვთქვათ, ხელისუფლებამ არ გამოიყენოს პოლიტიკური манипуლაციის საშუალებად, აი ამ ხრივ საზოგადოებასაც, ჩვენ სპეციალისტებს, პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკოსებს ყველანი ამ ხრივ ფხიზლად უნდა ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა, სერგო ჩიხლაძე იყო ჩვენი სტუმარი. შიში ცხოვრება არ შეიძლება, მაგრამ სიფრთხილე საჭიროა, ვინაიდან COVID-19 არსად არ წასულა და ჯერ არავინ იცის თუ როგორი შეიძლება აღმოჩნდეს ეს ვირუსი თუნდაც შემოდგომაზე სექტემბერში. აქედან გამომდინარე სპეციალისტები გურჩევენ დავიცვათ სოციალური დისტანცია და ჰიგიენის ნორმები. ასეთი იყო დღის სტუმარი დღეს, მე დღეს გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ, ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 3 საათიანი მთავარის დასრულების შემდეგ.